განათლების საინფორმაციო ცენტრში სასტიპენდიო პროგრამის სამაგისტრო პროგრამების საფრანგეთში 2017-2018 ამ სახელწოდებით კონკურსის გამარჯვებულებთან საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა. განათლების საერთაშორისო ცენტრის კამპუს ფრანსა და საქართველოს საფრანგეთის საელჩოს შორის გაფორმებული მემორანდუმის შედეგად კონკურსში გამარჯვებული საქართველოს 15-მდე მოქალაქის სწავლისა და ცხოვრების ხარჯების სრულად დაფინანსება. ეს არის საინფორმაციო შეხვედრა საქართველოსა და საფრანგეთის მთავრობის ერთობლივი პროგრამის გამარჯვებულებთან. ჩვენი მომავალი სტიპენდიანტები 10 თვის განმავლობაში გაემგზავრებიან საფრანგეთში და გაევლიან მაგისტრატურის კურსს. იმედი მაქვს, რომ საფრანგეთში სწავლებისა და ცხოვრების მნიშვნელოვან გამოცდილებას მიიღებენ. მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს მთავრობას, რომელიც ტექნიკურ და ფინანსურ დახმარებას გვიწევდა. მათი საშუალებით წელს გავზარდეთ სტიპენდიანტების რიცხვი და 15 სტუდენტი დავაფინანსეთ. სტუდენტები ირჩევიან მერიტორიალურ საფუძველზე, რაც ნიშნავს მერიტორიალურ საფუძველზე ღია კონკურსი, სადაც სტუდენტ შეუძლია შემოიტანოს სააპლიკაციო ფორმა ელექტრონული რეჟიმით. შემდგომში კი სამსაფეხურიანი გადარჩევის შედეგად იქნება ეს ფორმალური დოკუმენტების, შემდგომში ფულობრივი სააპლიკაციო პროგრამის და სააპლიკაციო მასალების შეფასების და მესამე ეტაპი უკვე ინტერვიუზე მოწვევის შედეგად დგება რეიტინგი სტუდენტებისა და შერჩეული სტუდენტები უკვე კამპუს ფრანსის მეშვეობით ანთავსდებიან მათ მიერ მანამდე გადარჩეულ უნივერსიტეტებში. მონაწილეობა მიიღე განათლების საერთაშორისო ცენტრის მიერ გამოცხადებულ კონკურსში. კონკურსი იყო ორეტაპიანი. პირველი ეტაპი მოიცავდა საბუთების გაგზავნას, საბუთების ან როგორც ჩანს გადავლახე პირველ ეტაპზე, ეხლა ვარ უკვე მეორე ტურიც გადავლახე და ჩვენ მოხდით 15 კანდიდატი ვართ გამარჯვებულები, რომლებიც გააგრძელებენ სწავლას საფრანგეთში. პროგრამას სულ დაფინანსებს ცხოვრების ხარჯებს, ასევე სწავლის ხარჯებს და არაჩვეულებრივ შესაძლებლობა არის იმ სტუდენტებისთვის, რომლებსაც არ აქვს შესაძლებლობა დაფარონ სწავლის ხარჯებს თან საფესურით და ამისთვის სახელმწიფო ეხმარება ამ ყველაფერში.